მოგესალმებით, შემოკარგებო. Ამ საღამოს გამიჩნდა სპონტანურად ისეთი სურვილი, რომ გამეშალა თქვენთვის ლენორმანი ასეთ თემაზე. Რა მოიჩქარის თქვენკენ? ვნახოთ აბა. შევეკითხოთ ლენორმანს. Რა მოიჩქარის თქვენკენ? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, ვისაც არ გამოგიწერიათ, გამოიწერეთ არხი. Რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი სპონტანური ტაროს გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები მთელი დღის, მთელი თვის, მთელი წლის და ასე შემდეგ. შეიარაღდით ამ ინფორმაციით. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვიდეო მაშინ არის აქტუალური, როცა მნახველი ნახავს მას. ეს იგი, ვსაუბრობთ თემაზე, რა მოიჩქარის თქვენკენ? Რა ამბავი, რა მოვლენა, რა სიტუაცია? ნახოთ აბა. Მოდით პირად საკითხებზე გავშალოთ. Პირად საკითხებში. Რა მოიჩქარის თქვენკენ? აბა ვნახოთ, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. ან ვინმეს გაცნობა, ან ურთიერთობა, როგორი გექნებათ, რა მოხდება? ნახოთ. Მოდით აი აჩიხავ და პირველ ქვედა კარტს გაჩვენებთ აბა. რას მიანიშნებს ქვედა კარტი, აბა ვნახოთ. თქვენ ამოხვედით. თქვენ ამოხვედით მოლოდინში, ბედნიერების და რაღაც ახალის მოლოდინით. აბა ვნახოთ. ნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ? პირად საკითხებთან დაკავშირებით იშლება ლენორმანი. რა მოიჩქარის თქვენკენ? პირად საკითხებთან დაკავშირებით. Პირად საკითხებთან დაკავშირებით რაღაცა პრობლემა გაქვთ ახლა ამჯერად, რომელიც უნდა გადალახოთ, რომელიც უნდა გაერკვეთ. ეს არის პრობლემა, ეს არის თქვენი საფიქრალი. დღეს რაც მოსვენებას არ გაძლევთ. მაგრამ ნახეთ შემდეგ რა ხდება. შემდეგ ყველაფერი რაღაც ლაგდება, წყნარდება, მშვიდდება. თითქოს რაღაც გასაღებს არგებთ აი ამ ურთიერთობას, იგებთ აი რაღაც აი ამ პრობლემას. ეს პრობლემა უფრო მსუბუქდება. გესმით, რაღაცა პერიოდის მერე უფრო შემსუბუქება ხდება. მოდით ვნახოთ აბა, ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან თქვენს მიმართ გრძნობები როგორია? როგორია ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან თქვენს მიმართ გრძნობები? როგორია? აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ. აი ესეთია, ჩემო კარგო. ძალიან კარგად გას თქვენს მიმართ ეს პიროვნება. ინფორმაცია შეიძლება ყველაზე არ რეზონირდეს. ეს წარმოუდგენელია, რომ ყველას მიმართ რეზონირდეს. ჩემი არხი თითქმის 4000-მა ადამიანმა გამოიწერა და წარმოიდგინეთ ახლა ერთი და იგივე ინფორმაცია როგორ შეიძლება რომ 4000 ადამიანზე რეზონირდეს. ხო ესეა რა? მაგრამ ვიღაცის მიმართ ვიღაცას ენიშნება ეს სიტუაცია, ვიღაცაზე რეზონირდება. ეს არის საჯარო გაშლა. ჩემო კარგებო, საჯარო გაშლა ეს. უფრო ზუსტი ინფორმაცია პერსონალურად, როცა გაიშლება მაშინ. უფრო ზუსტი ინფორმაცია. შემდეგი კითხვა. როგორი, ესე იგი, თქვენ რომ დაუსვათ აი ამ პიროვნებას, მაგალითად მოთხოვნას, აი ესეთ. დავქორწინდეთ. რა რეაქცია ექნება? რა რეაქცია ექნება ამ ადამიანს თქვენს აი ამ შეთავაზებულ წინადადებაზე? დავოჯახდეთ. დავოჯახდეთ. ჯვარი დავიწეროთ, დავოჯახდეთ. რა რეაქცია ექნება? როგორ შეხვდება აი ამ წინადადებას? როგორ შეხვდება?
რომ ნახოთ. როგორ შეხვდება. Ჯერ თავიდან ცოტა არესია მოვნება, იმიტომ რომ მამაკაცებს საერთოდ უფრო თავისუფლება მოსწონთ და მათვის ოჯახი ცოტა უღელთან ასოცირდება. მაგრამ იცით რა, მერე და მერე ამ აზრს შეეჩვევა. კიდევ გაუმეორებ, ანდა თუნდაც ნუ გაუმეორებთ, დაისვენოს ამ ინფორმაციისაგან ცოტა ხანს, დაისვენოს, მოახდინოს გადამუშავება თავის გონებაში. აი მშვენიერი კარგი ინფორმაცია გამოდის, მშვენიერი. აი თქვენ ამოხედით. და აბა ვნახოთ წლის ბოლომდე როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. წლის ბოლომდე. წლის ბოლომდე. ესე იგი, ნახოთ აბა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა წლის ბოლომდე. აი, ნახეთ. უსიამოვნება გადის თქვენგან, რაც იყო და რჩება, აი ასეთი ძლავრი, ძლიერი ურთიერთობა და სიხარული და თქვენ. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივაზე. დაოჯახების პერსპექტივა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან შევეკითხოთ დაოჯახების პერსპექტივაზე. უნიკალური, ესე იგი, ხუთი არკანი ამოვიღე დაოჯახების პერსპექტივასთან დაკავშირებით და ერთმანეთზე უკეთესი. შეხედეთ მარტო. ეს არის მთელი იღბლიანი არკანების კომბინაცია, ეწყო. ხუთი არკანი ერთმანეთზე უკეთესი. სასწაული. მინახეთ, უნდა გაჩვენოთ. აი, დაოჯახებასთან დაკავშირებით. ცენტრში არის სახლი, ფუძე, რაც ასოცირდება ოჯახთან. შეკითხვა ასეთი იყო. აი ეს არის პრინციპში გამოვიდა იღბლიანი არგანების კომბინაცია დაოჯახებასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია ასეთი პასუხი. მოდით აბა შევეკითხოთ ახლა. თქვენი პირადი საკითხები განვიხილეთ, ხო? ახლა კარიერაზე შევეკითხოთ. ფინანსები, შემოსავალი, როგორი გექნებათ? დაოჯახება კარგია, მაგრამ ფინანსები თუ ადამიანს არ ექნა, ისე ძნელია დაოჯახებაც და ყველაფერი ცხოვრება. აბა, ნახოთ, კარიერა, ფინანსები. როგორ ხედავს ორაკული? წლის ბოლომდე. დიდაბა, ნახოთ, წლის ბოლომდე როგორ ხედავს თქვენს ფინანსებს, კარიერას, საქმიანობას. ფინანსები, კარიერა,
საქმიანობა. Რაღაცა ახალი საქმე, ახალი საქმე უნდა დაიწყოთ, ან და თქვენს ამ ძველ საქმეში რაღაც ახალი ელფერი უნდა შეიტანოთ, რაღაც მიმართულებით. განახლება საჭირო, თქვენი საქმიანობის განახლება. Რომ უფრო კარგი შემოსავალი ქონდეთ. Აი. იმით. ას ახალი საქმე. ახალი საქმე. ეს ნიადაგი კარგი აქვს ამ საქმეს, თქვენს წამოწებულ საქმეს. ცოტა სიფრთხილე გმართებთ პიროვნებასთან, შეიძლება მეწყვილესთან, შეიძლება პარტნიორთან. მაგრამ თქვენ იმდენად კარგად იცით თქვენი საქმე, რომ ეს ვერაფერს ვერ დაგაკლებთ. თქვენი გზები გაიყოფა, თქვენი და იმ პარტნიორის, იმ მეწყვილის გზები გაიყოფა. და აი ამის მერე უკვე თქვენი კარიერა, თქვენი ფინანსები, თქვენი საქმიანობა ბევრად უკეთესად განვითარდება. ესე იგი, აქედან შემიძლია იმის დასკვნა გავაკეთო, რომ აი ეს პარტნიორი თქვენ გიშლიდათ ხელს. ეს მეწყვილი, ასე ვთქვათ, ვინც არის. ხო, კარგი იქნება თუ გადახედავთ თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს, ვინ შეიძლება იყოს აი ასეთი ადამიანი, ან შეიძლება თვითონ სიტუაცია გიშლიდეთ ხელს. ესეც არის სიტუაცია, თვითონ არსებული სიტუაცია შეიძლება გიშლიდეთ ხელს. ესეთი იყო კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. და ტრადიციულად მინდა ხვალინდელი დღის იღბლიანი არკანი გაჩვენოთ. იღბლიანი არკანი ხვალინდელი დღისთვის. აბა ვნახოთ, როგორი დღე იქნება ხვალინდელი დღე თქვენთვის. როგორი იქნება ხვალინდელი დღე? ხვალ არის კვირა დღე და ვნახოთ აბა ლენორმანი, როგორ დღეს გიმზადებთ. დღის პროგნოზი ხვალინდელი დღისთვის. ხვალინდელი დღისთვის გავაჩერეთ შეხვა დასტის და აბა მოემზადეთ მატერიალები. შვენიერი, ნახეთ, უეცარი სიხარული, თანაც ზოგორი დიდი სიხარული. კვირა დღისთვის, ხვალინდელი დღისთვის. აი ესეთი ექსპრეს პასუხი, ჩემოკარგებო. ეს არის ძალიან კარგი წარმატების, დიდი სიხარულის ინფორმაცია ლენორმანისგან. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და ბედნიერი სიხარულის მომტანი კვირა დღე ყოფილიყოს ხვალინდელი დღე თქვენთვის. გისურვებთ წარმატებას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე არ დაგავიწყდეთ მადლიერების გამოხატვა ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ მოწონებაზე. ეს არის მადლიერება ინფორმაციის მიღებისთვის, რაც მნიშვნელოვანია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და სრულიად ტაროს არხისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის ლენორმანი ან ტარო. მიიღებთ ინფორმაციას და შეიარაღდით ამ ინფორმაციით. გისურვებთ ბედნიერებას და წარმატებას. მომავალ შეხვედრამდე.